დღეს საუბრობდით იმაზე, რამდენად დამაბნეველია ხოლმე რაღაცა ტერმინები, რომლებზეც საუბრობთ. ეს საბჭოები არის თვითონ ძალიან დამაბნეველი, ამიტომ ჯერ რომ აღწერო რომელი საბჭო იყო და რას გულისხმობს ამ საბჭოს ფუნქციები, რომლის თავმჯდომარეებიც ვიქნებით მაისის ჩათვლით. ანუ ევროპის საბჭო, ევროპული საბჭო და ევროკავშირის საბჭო. აი რისი ხელმძღვანელი გავხდით კიდევ ერთხელ განუმარტოთ მაყურებელს. ჩვენ გავხდით ევროპის საბჭოს ხელმძღვანელები. ხელმძღვანელები არა, უფრო თავმჯდომარე ქვეყანა. ევროპის საბჭო არის ორგანიზაცია, რომელიც შეიქმნა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ, რომელსაც აქვს სამი მთავარი ამოცანა. ეს არის დემოკრატიის, კანონის უზენაესობის და ადამიანის უფლებების დაცვა. ის ბუნებრივი განსხვავდება ევროპის საბჭოსგან, ან მეორენაირად იმ საბჭოსგან, რომელიც ხელმძღვანელობს ევროპის კავშირს, რომელიც შედგება ევროპის სახელმწიფოების ხელმძღვანელობის. ჩვენ ევროკავშირის წევრები არ ვართ, შესაბამისად იმ საბჭოს თავმჯდომარეები არ ვართ, მაგრამ ჩვენ გვაქვს ეს ადამიანის უფლებებზე ორიენტირებული საბჭო, რომელიც მდებარეობს ქალაქ სტრასბურგში. უფრო გასაგები რომ იყოს, ჩვენ ხშირად ვსმენია ევროპის საპარლამენტო ასამბლეის შესახებ, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული ევროპის საბჭოსთან. შესაბამისად, თუ ჩვენ საუბრობთ ევროსაბჭოზე, ასევე ხშირად გამოიყენება ქართულში ეს შემოკლება, ჩვენ და გვახსოვდეს, რომ საუბარი არის როგორც წესი სამ ერთობლიობაზე, სამ ძირითად სტრუქტურაზე. პირველი ეს არის ევროპის საპარლამენტო ასამბლეა, მეორე ეს არის ევროპის ადგილობრივ და რეგიონალურ თვითმმართველობათა კონგრესი და მესამე ეს არის ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლო. გიორგი, ჩვენ როცა ვეცნობოდით ამბებს, ძალიან საინტერესო იქნება რომ გადმოგვეცემა სიმბოლური გასაღები, მაგრამ ამავდროულად ნახეთ რა იქნება ჩვენი მუშაობის ესეთი მთავარი ხაზი, რა თემები იქნება ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ თუ მე გამომრჩა, არ ვიცი, ამ ჩამონათვალში ვერ ვიპოვე ოკუპირებულ ტერიტორიებიდან დევნილთა თუ ოკუპირებულ ტერიტორიებზე დარჩენილთა უფლებები, ამ მხრივ რამდენად შეგვიძლია საერთაშორისო დონეზე გამოვიყენოთ ეს პლატფორმა როგორც ოკუპაციის თემაზე პედალირების საშუალება. მართალია, საგარეო საქმეთა სამინისტრომ და მინისტრ მაზალაპელიანმა გამოყო 4 ძირითადი პრიორიტეტი. ეს არის ადამიანის უფლებების და გარემოს დაცვა, სამოქალაქო ჩართულობის გადაწყვეტილებების, სამოქალაქო ჩართულობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში, ბავშვებზე ორიენტირებული მართლმსაჯულება და დემოკრატიის გაძლიერება, განათლების, კულტურისა და ახალგაზრდობის ჩართულობა. იქიდან გამომდინარე, რომ ევროსაბჭოს წევრი ასევე არის რუსეთის ფედერაცია, ნაკლებად მოსალოდნელი იყო, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს დაეკავებინა განსაკუთრებით მტკიცე პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ამას ემატება ისიც, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემა იყო რუსეთის დაბრუნება ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, რადგან აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებმა ძალიან მტკიცე წინააღმდეგობა და ოპონირება გაუწიეს. შესაბამისად, ის საკითხები, რომელიც აერჩია საგარეო საქმეთა სამინისტრომ, არის მეტწილად ის საკითხები, რომელიც ეხება ყველა წევრს და არა მარტო რომელიმე კონკრეტულ წევრს. ბუნებრივია, ნებისმიერი ტრიბუნა, ნებისმიერი შესაძლებლობა, რომ გაჟღერდეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანების უფლებების დარღვევების ფაქტები, იქნება ეს უამრავი შემთხვევა, თუნდაც ახალ გურში ვაჟა გაფრინდაშვილის თემა ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული არის, რომელიც თავისუფლად შეიძლება გაჟღერდეს როგორც მისი უფლებების დარღვევა, როგორც მისი უკანონო დასჯა, მისი უკანონო დატყვევება ფაქტობრივად, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით აქტიურად გამოიყენებს საგარეო საქმეთა სამინისტრო ასაკს. თუმცა კონკრეტულად თავმჯდომარეობა უფრო მეტად ეხება სხვადასხვა ქვეყნების მოდერირებას. ეს არ არის ხელმძღვანელობა ევროპის საბჭოს, აღმასრულებელი ხელმძღვანელობა არ არის დაკავშირებული თავმჯდომარე ქვეყანასთან. ეს ეხება სამდივნოს, რომელთანაც ამ ეტაპზე ჩვენ არანაირ შეხება არ გვაქვს ადმინისტრაციული კუთხე. ეს არის სიმბოლური პოსტი, უფრო მეტსივად სიმბოლური, რომელიც ეხმარება ქვეყანას მისი კონკრეტული დღესასრიგის დატარებაში, თუ ეს დღესასრიგი არ არის პირდაპირ წინააღმდეგობაში სხვა ქვეყნების დღესასრიგთან. შესაბამისად, ჩვენ გვექნება შესაძლებლობები, რა თქმა უნდა, გავაჩვენოთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული მდგომარეობა, ჩვენც უნდა გავაკეთოთ საგარეო საქმეთა სამინისტრო ამას მიმიოცნიოთ მის წარმომადგენლობას სტრასბურგში. თუმცა ამავდროულად ჩვენ აუცილებლად იძულებულები ვართ გავითვალისწინოთ ის დღესასრიგი, რომელიც არსებობს თვითონ
ევროსაბჭოს სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. გიორგი, ამ შემთხვევაში პირველად ჩვენთვის ცოტა გაუგებარი იყო ერთი რაღაცა. ევროსაბჭოს ერთ-ერთი მთავარი ამოცანა არის კიბერუსაფრთხოება. ბოლო პერიოდში ეს გამოიკვეთა მისი მუშაობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება და თავისუფლად შეიძლება საქართველოსაც აიღო ეს მიმართულება, როგორც მისი თავმჯდომარეობისთვის პრიორიტეტული, თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა. გიორგი, აქვე უნდა კითხოთ, აი თავმჯდომარეობის მინიჭება ჩვენ ვიცით, რომ რაღაცა ინგლისური ანბანის მიხედვით არის გარდამავალი და აი მაგალითად ჩვენ საფრანგეთის შემდეგ გადმოგვეცა ეს სტატუსი, ხო? ხო, რატომ ენიჭება ამ ხელა მნიშვნელობა ამ სტატუსის მიცემას, თუ ვიცით, რომ რაღაცა ეს ჩვეულებრივად ტექნიკური საკითხია, აი რა დამსახურება და რაღაცა განსაკუთრებული დამსახურების გამო არ მოგვენიჭა ეს. აი მაგათად მოვისმინეთ შეფასება, რომ ჩვენი რეფორმების აღიარებაო, ეს ერთგვარიო, აი ამ სტატუსის მონიჭებაო, აი რატომ ბახტაძე ამბობდა? ბახტაძე ამბობდა. აი რატომ ენიჭება ამ ხელა მნიშვნელობა ამ სტატუსს ეს რომ აუხსნათ მაყურებელს? ეს არის სიმბოლური სტატუსი პირველად მართლაც საქართველოს ისტორიაში საქართველო ხდება რომელიმე მნიშვნელოვანი ევროპული საერთაშორისო ორგანიზაციის თუმცა სიმბოლური მაგრამ ხელმძღვანელი ეს სტატუსი არანაირ არ არის დაკავშირებული რამე ტიპის რეფორმებთან საქართველოს წინსვლასთან ევროინტეგრაციის მიზნებთან და ასე შემდეგ ევროსაბჭოს წევრი არის ევროპის თითქმის ყველა სახელმწიფო გარდა ბელარუსისა ისიც ბელარუსიც იქნებოდა ამ ორგანიზაციის წევრი რომ არა სიკვდილი დასჯა, რომელსაც ბელარუსი არ აუქმნებს და რომელიც დაუქმნება არის ამ ორგანიზაციის აუცილებელი მოთხოვნა. შესაბამისად, თავმჯდომარეობაც მართლაც როტაციული, ან ინგლისური ანბანის მიხედვით, საფრანგეთის შემდეგ მოდის F-ის, ლათინურ ანბანში F-ის მერე მოდის G, შესაბამისად საფრანგეთის შემდეგ საქართველომ დაიკავა ეს პოსტი. ეს არის ჩვენთვის კიდევ ერთი შესაძლებლობა გავახსენოთ ევროპას, გავახსენოთ მსოფლიოს, რომ ჩვენ ვარსებობთ. ეს არის ასე სიმბოლური იქნა გამომდინარე რომ ჩვენ ვზეიმობთ საქართველოს დაწევრიანების მეოცე წლის თავს მეურს გემახსოვრებაც გურაბჯუანიას სიტყვები მე ვარ ქართველი და მაშას ადამი ვარ ევროპელი შესაბამისად ეს უფრო მეტია და სიმბოლური საინტერესო განზომილება ვიდრე რომელიმე ხელისუფლების დამსახურების აღნიშვნა ან გამარჯვება რაღაცა კონკრეტულ პრობლემატიკაზე მადლობა უთხრათ გიორგის, გიორგი მელაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ევროპულ ქართული ინსტიტუტის ხელმძღვანელი, რომელმაც კიდევ ერთხელ აგვიხსნა თუ რა მნიშვნელობა აქვს იმ სტატუსს, რომელსაც ოფიციალურად უკვე 3 დეკემბერს მიიღებს საქართველოს.